დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში. სტუმარით შემოგვერთა არაჩვეულებრივი თეონა ბაღდავაძე, პიარ სააგენტოს Key Communications-ის დამფუძნებელი. თეონა, არის ნათელი მაგალითი, როგორ უნდა მიაღწიო ძალიან დიდ წარმატება შენ საქმეში, იმიტომ რომ დიდი ხნის განმავლობაში იყო B-Line-ის თანამშრომელი და ჩვენ ასე ვიცნობდით მას და B-Line-თან ასოცირდებოდა, მაგრამ გავიდა რაღაც პერიოდი და იგი მიხვდა, რომ საკუთარი საქმე უნდა დაიწყო. საკუთარი საქმე დაიწყო. როა ხო? თვითონ უნდა გახდეს B-Line. და აქ საკუთარი პიარ სააგენტო ბუნებრივი ამ გზაზე, ამ წარმატებაზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. თუმცა მანამდე არ დაგვაიწყოს, რომ გამოვიდა ჟურნალ OK-ის ახალი ნომერი, მარტის ნომერი და რადგანაც მარტში არის ძალიან ბევრი დღესასწაული ქალები, მიუძღვნილი, ზუსტად ჩვენი OK-იც მიუძღვენით ქალებს და გვაქვს ძალიან საინტერესო რუბრიკები. დიდი დღეს გიგოსავთ გუშინ. დიდი მადლობა. მადლობა დიდი. და გვაქვს აგრეთვე ვარსკვლავების, ცნობილი ვარსკვლავების დედები, ერთად გადაღებული ფოტოები და ბევრი საინტერესო რამ, რაც ჩვენს არიანა გრანდე საქარიან. არიანა გრანდე საქარის წარმატებული ქალებიც საქარიან, სუხიშულების, ანგელოზების საქარიან, ძალიან საინტერესო ფოტოსესია გვაქვს გოგოების გაკეთებული და ძირითადად ქალთა თემები, მოდა, თავის მოვლა, როგორ ყოველთვის, როგორ უყურთ ქალებს, მომხიბლელები და წარმატებული. და ეს ნომერი კაცებს ეკუთვნის. ეს ნომერი კაცებს ეკუთვნის. გარკვეულად რაღაცა მაგალითებიც აიღო წარმატებული ქალების ცხოვრებიდან, არა? რა თქმა უნდა, და დღეს უბრალოდ ვისაუბრებთ ამ ხუთ ქალბატონზე, რომლებიც არიან ძალიან ცნობილები, ძლიერები და ისინი ასე ვთქვათ, სოფლიოს მართავენ და მათ დიდი წვლილი შეიტანეს ჩვენს ქვეყანაში. პირველი მინდა დავიწყოთ და ვილაპარაკოთ ანგელა მერკელზე. რომელი გვერდია მე წელს 54 გვერდზე. ანგელა მერკელი არის გერმანიის კანცლერი, ის დაიბადა 1954 წელს ჰამბურგში და გაიზარდა ძალიან რელიგიურ ოჯახში, რადგანაც мама ყავდა მას პასტორი. და პასტორის ოჯახში დაიბადა და შემდეგ ის ახალგაზრდობაში იყო პიონერიც კი და ესე ლაპარაკობენ პიონერებიდან კანცლერი. ესე იგი გერმანიის იმნაწილში დაიბადა და როლიც იყო ღოვაიმაგას მარას იქ პიონერებს აუნდოდოთ. პიონერი იყო აქედანაური ბავშვობა. კედელში გადარბოდა ხოლმე. ესე კალენდარი იყო გერმანიაში კომუნისტური და რაც დღემდე არის ძალიან მნიშვნელოვანი, მიუხედავად ამ თავისი სტატუსისა, მე როგორც ვიცი, ძალიან უბრალოდ ცხოვრობს, ანუ რაღაც ისეთი რაღაცები არ აინტერესებს, რაც ჩეულებრი. ხო და იქნებ დავეხმარო, ძალიან მოგრძელებულად ცხოვრობ. ხო, სახელიც არ გამოირჩევა მისი, ძალიან უყვარს სპორტი და გულშემატკივრობს ხოლმე აქტიურად. ასევე უყვარს ლუდი და კლასიკური მუსიკა, მე მგონი თუ სწორად მახსოვს. კი და როგორი კომბინაცია. მისი კანტურგია არის ოჯახთან ერთად, როდესაც თქვა კლასიკური მუსიკას უსმენს და ოჯახურ გარემოში არის. მას ყავს მეუღლე მეუღლე, თუმცა მერკელი ეს არის პირველი ქორწინებიდან მოყვება ეს გვარი მას და ანგელა მერკელს ძალიან უყვარს მამაკაცური სტილის ჩაცმულობა და მას ყავს კერავი. ეს და მეუღლე, კანცლერის მეუღლე რო ხარ. კანცლერი რომელიც უკვე მესამე ვადითაა კანცლერი. მესამე ვადით და საკმაოდ დიდი რეიტინგი აქვს დღესაც მას გერმანიაში და მის ჩაცმულობას რაც შეეხება, ძირითადად აი კადრებში ხედავთ, რომ მას ყოველთვის მამაკაცური სტილზე აცვია და თავის მკერავი ყავს, სადაც დადის და თავისივე ხარჯებით იკერავს. ხო, ეს უკვე მე მგონი იმიჯის ნაწილია, მოირგო ეს იმიჯი და არ ღალატობ წლების განმავლობაში სწორედ აი ამ ჩაცმის სტილს. ესეც იმიჯის ნაწილია, რომ თვითონ იხდის და კერავთან იკერავს ალბათ. კი, რა თქმა უნდა, ის და სამოქალაქო პასუხისმგებლობა, რაც ძალიან სახელმწიფოს არაკლის ფილმს. ხოთაშორის ამ ხუთეულში უბრალოდ ჩამოვთვლი, ვინ არიან და თეონასგან მაინტერესებს, ანუ თითოეულ მათგანზე ვისაუბრებ, თუ არის რომელიმე შენთვის მაგალითო ოპრა ვინფრის ნახავთ ამ სიაში ამ ფოთელში ჰილარი კლინტონი, მიშელ ობამა, ელენ დეჯენერესი, რომლის შოუ ყველამ ძალიან კარგად ვიცით და თვითონ ანგელა მერკელი. არის თქვა რომელიმე მათგანი შენთვის განსაკუთრებით მისაბადი, შეიძლება ცუდი სიტყვა, მაგრამ ნუ აი წარმატების. რადგან პიარის სფეროში მუშაობ, ჩემი კუთხით რო შევხედო, ესე ვთქვათ ორი განსაკუთრებული ფავორიტი მყავს, ეს არის მიშელ ობამა, რომელიც თვლი რომ
ძალიან სწორად იყენებს მის სტატუსს, მის იმიჯს და მის ძალაუფლებას, რომ მაგალითი მისცეს საზოგადოებას, იცხოვრონ უკეთ და შექმნან უკეთესი გარემო. ძალიან სწორად იყენებს მის სამოქალაქო აქტივობას, ის არის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური და საინტერესო პირველი ლედი, რომლის ინიცირებულია ძალიან კარგი პროექტები, რომელიც შეეხება ჯანმრთელობას, განათლებას, სპორტს, განათლებას, ცხოვრების სტილს და თვლი რომ ნებისმიერ ადამიანს, ალბათ ვისაც მიეცემა საშუალება რომ იყოს ესეთი სტატუსის მატარებელი, მისთვის უნდა იყოს მისაბაძი, იმიტომ რომ მიშელ ობამა პარალელურად იმისა რომ ძალიან კარგად გამოიყურება ყოველთვის და ყოველთვის თავის სტილს გემოვნებიანის არ ივიწყებს მის თავარ ვალდებულებას რომ იყოს აქტიური სამოქალაქო პოზიციის მატარებელი. ხშირად გოგონებს მოუწოდებს ხოლმე რამდენადაც ვიცი ყველა თავის სატელევიზიო გამართვა გამოსვლაში თუ მიმართვაში გოგონებს მოუწოდებს ხოლმე რომ მიიღონ განათლება, განვითარდნენ და ბიჭებზე დარც და ასე ვთქვათ განცდებს ნუ გადაყვანია. აი ზუსტად ერთ-ერთ ესეთ გამოსვლას ხედავს ახლა ჩვენი მაყურებელი, ძალიან ბევრი გაზიარება ქონდა ესე ვთქვათ ინტერნეტ სივრცეში, იმიტომ რომ მოწონება დაიმსახურა განსაკუთრებული. მეორე ვინ იყო ბოდიშინი? მეორე ჰილარი კლინტონი, რომელსაც ძალიან რთული პირადი ცხოვრება გამოიარა და ალბათ ხშირად მიფიქრია რომ როგორი რთულია რომ ესეთი სირთულეებს წააწყდა რაც მას მის მეუღლესთან ჰქონდა და კიდე ამას დაემატოს რომ ეს იყოს საჯარო განხილვის საგანი მრავალი წლის განმავლობაში. დღესაც კი მონიკა ლევინსკის ტედის საუბარს მოუსმინე, ცდილობს რომ საკუთარი იმიჯი, ვთქვათ, რაღაცნაირად ისევ დაუკავშიროს ამ საკითხს პოპულარობა. კი და ალბათ ეს კიდე უფრო რთული იქნება ამის მოსმენა, იმიტომ რომ მედალს ორი მხარე აქვს, ლევინსკის ისტორიას რომ მოისმენ, რა თქმა უნდა ლევინსკიზეც ფიქრობ, რომ შეიძლება ისიც შეცდა ადამიანია, მაგრამ ჰილარი კლინტონმა გამოიჩინა ძალიან გონივრული, ან გონივრულად მოიქცა ჩემი აზრით იმ სიტუაციაში, იმიტომ რომ პირველ რიგში მაშინ ძალიან მეწოდებოდა ბიკინტონი და მე მგონი ჰილარი უფრო იყო იმ შემთხვევაში. დათოს თანაგზნობა გასაგებია ამ შემთხვევაში. ამიტომ ამ ქალს განსაკუთრებით გულ შემატკივრობ დღეს მით უმეტეს, როდესაც ის არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პოლიტიკოსი, რომელსაც მთელი მსოფლიო ვადევნებთ თვალყურს და გულ შემატკივრობთ მიუხედავად იმისა, არის თუ არა თქვა ის ჩვენი პოლიტიკური ეროსტამპიარმუგებს. სხვადასხვა ერთ-ერთ საჯარო გამოსვლაში ფაზა იყო ისეთი, რომელიც ასევე მოხდა ოკეის ფურცლებზე. მგონი დადგა დრო რომ ქალთა უფლებების დაცვაზე აღარ ვისაუბროთ ცალკე და ადამიანთა უფლებების დაცვისგან განყენებულად. ესეც მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯია, კი ნამდვილად. ოპრავემს რაც შეეხება. ოპრა ვინფრი არის ერთ-ერთი ცნობილი ამერიკული ток-შოუს ტელეწამყვანი, რომელსაც ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს, სადაც 59 მილიონი მაყურებელი. მისი ბავშვობა საკმაოდ რთული და მძიმე იყო, რადგან 14 წლის ასაკში ის დაფეხმძიმდა და შემდეგ დაეღუპა, ნადრე მშობლების გამო ბავშვი დაეღუპა და ამის შემდეგ მან გადაწყვიტა, რომ გადაედო თავი და ესწავლა, რაც შეიძლება ბევრი და კარიერისთვის მიეხედა. ყველა საერთო ესაკ რეალურად ვინ ჩამოვთვალეთ და ამის გარეშე ნუხდებით რომ წარმოუდგენელია და ისიც რომ ძალიან რთული პერიოდებიც გამოიარა, შენ აღნიშნე რომ 14 წლის ასაკში იყო ფეხმძიმეთ და მნიშვნელოვანია ისიც ძალიან ალბათ მის ბიოგრაფიაში რომაც გარდა ტეხი როლი ითამაშა რომ სექსუალური ძალადობის მსხვერპლი იყო თვითონ და რა თქმა უნდა შეუძლებელია მით უმეტეს ამ ასაკში რომ ამან ბევრი რაღაც ჩვენში არ შეცვალოს და ალბათ შეიძლება და გაცილებით უფრო ცუდად განვითარებული იყო მისი ცხოვრება. კალბატონიც და სხვა კალბატონებიც მაგალითია იმისა რომ და ცხოვრებისეულმა თუნდაც ძალიან ცუდმა და ტრაგიკულმა შემთხვევამ ცხოვრებაზე ხელი არ უნდა ჩაგაქნევინო, სასწაკვეთილებაში არ უნდა ჩაგაქდოს, პირიქით ეს შეიძლება მოტივატორად გამოიყენოს შენი მომშემდგომი განვითარებისთვის და ამ შემთხვევაში საკმაოდ სოფლიოში მნიშვნელობით გავლენიანი ადამიანები არიან ესენი. მუდმივად ხდება ფორბსის სიაში ოპრას შემთხვევაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მან დაარღვა ის ტაბუ, რომ ესეთ თემებზე საჯაროდ არ საუბრობენ, ის პირიქით ის არის ინიციატორი რომ ძალიან ისე ვთქვათ ხშირად აღწეროს ის ტრაგიკული პრობლემები რის წინაშე დადგა და ალბათ ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი რატომ არის მისი შოუ ესეთი პოპულარული, იმიტომ რომ მის განწყობაში ადამიანები ძალიან გულწრფელები არიან და ძალიან ბევრი ადამიანი თუნდაც ძალიან ცნობილი ყובה ისეთ ისტორიას რომელიც შეიძლება
ხდება მას თქვა საკუთარი მეგობრებისაც კი არ ქონდეს გაზიარებული ამ ხალხს აქვს ეს უნიკალური ნიჭი რომ ესე ვთქვათ გახსნას ადამიანების შინაგანი ბუნება და მოყვნენ ისეთი რაღაცა რაც ვთქვათ ხშირ შემთხვევაში თავის თავთან აჩვენება რომ არ ქაიმე თან ასეთი დიდი აუდიტორიის წინაშე და ოფრა არის ერთ-ერთი პირველი ყველაზე ცნობილი შაბკანიანი ტელეწამყვანი და ასევე ეს არის ქველმოქმედი კი ნამდვილად ამ შემთხვევაში როდესაც ადამიანებს ალაპარაკებს იმ საიდუმლოებს რომელსაც ხანდახან თვითონაც თავის ვერ უწყდებიან ეს არის ერთგვარი ფსიქოთერაპიაც იმიტომ რომ იტყვი თუ არა თავისუფლდები იმ რაღაც სტრესისგან რომელსაც ყვები იმიტომ თქმა ძალიან მნიშვნელოვანი არის როდესაც შენ იძახი რაც გაწუხებს რაც ტკივად ამას იტყვი იმ თქმის მომენტიდან ის გათავისუფლებას იწყებს მაგრამ ჭირდება ადამიანი რომელიც გათქმევინეთ სამას და ფსიქოთერაპევტი ერთგვარი კი ერთგვარი ფსიქოლოგის ძალიან ნიჭიერი ქველმოქმედი ტელეწამყვანია ისიც გასათვალისწინებელია რომ როცა იწყებდა ალბათ ამ ყოლაფერს აფროამერიკული რასის წარმომადგენლების მიმართ არ იყო ისეთი დამოკიდებულება როგორიც დღეს ყვა რასაკვირველია რა თქმა უნდა შესაბამისად ესეც ერთი დამატკოლებელი ფაქტორი იყო აუცილებლად ერთ 25 წელზე მეტი არის რაც მისი შოუ არსებობს და ახლა ესეთი ისიც წავიკითხე ინტერნეტში რომ მან თავისი დასაცმელი გამოიტანა აუქციონზე eBay-ზე, რადგან ზირთად მას ჰქონდა ესეთი შოუსთვის გამოსასვლელი ქუსლებიანი ფეხსაცმელები და გამოსასვლელი დასაცმელი და უნდა რომ eBay-ზე აუქციონზე გაიყიდოს ეს ტანისამოსი და შემდეგ ისევ და ისევ შემოსული თანხარ ასაკურველა ისევ ქველმოქმედებას მოახბარა. ელენი, ასეთი პოპულარული რომ არის ჩვენთან Ellen DeGeneres. არა მარტო ჩატარდა თავზე. ეს არის ყველაზე საყვარელი ამერიკელების ტელე ვარსკვლავი წამყვანი, ვარსკვლავების ძალიან ახლო მეგობარი, საინტერესო ადამიანი და განსაკუთრებით გამორჩეული იუმორის გრძნობით. გამორჩეული იუმორის გრძნობით. და თვით ირონიის, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. პიქს მიაღწია მის წარმატებამ და მის შოუმ ყველაზე დიდი ყურება მოაგრა 1987 წელს, როდესაც მან პირდაპირ ეთერში აღიარა თავისი სექსუალური ორიენტაცია. ესე პრინციპში რო აღიარებინა ესე. ოპრა აღიარებინა ესე წედავთ ისე. ოპრა აღიარებინა. ის არის ელენი არის ვეგეტარიანელი, ცხოველების დაცვის ორგანიზაციაში არის გაწევრიანებული და აგრეთვე აქტიურად იცავს უფლებებს LGBT თუმცა სექსუალური უმცირესობების უფლებების აქტიური დამცველია შეიძლება იყოს. აქ ჩვენ თვით აი თეონა აღნიშნა რომ ერთ-ერთი მთავარი წარმატებისთვის არის ის რომ შეგეძლო შენ თავზე გაიცინო ხო და ეს თვით ირონიის ძალიან შველის კონდეს მართლა ძალიან შველის განსაკუთრებით ყველაზე რთულ სიტუაციებში ალბათ უადვილებს შენ თავს რაღაცებს ამით საერთოდ ადამიანს თუ საკუთარ თავზე ხუმრობა არ შეუძლია მას იუმორი არ აქვს მე ასე მესმის და ადამიანს ადამიანს იუმორი არ აქვს ძალიან რთულოთა ასაკი მაგრამ იუმორის გარდა რა არის ის თვისებები რაც აი პირადად შენი მაგალითი რო ავიღოთ დავანებოთ დავი ელენსაც ოპრესთან და დავიდეთ ეონაზე რომელიც ძალიან უხერხულია ჩვენთვის ოპრა ოპრა ამასთავის მერეც ძალიან მიკრო რაღაც ელემენტებზე შემიძლია ვისაუბრო. არ ვიცი, რაღაც მომენტებში ზოგჯერ მართლა მეუხერხულება საკუთარ ცხოვრებაზე საუბარი, იმიტომ რომ წარმატება ვფიქრობ, რომ ჯერ წინ მაქვს ეს იმედი მაქვს, რომ ხოლმე დასაწყისია ჩემი კარიერის. რაც შეეხება ჩვენს სიტუაციას, ცოტა განსხვავებულია, იმიტომ რომ საქართველოში მაინც პატარა ქვეყანაა და სულ სხვა მოცემულობებზე არის დამოკიდებული ხშირად ჩვენი წარმატება, თუმცა ძირითადი ქვაკუთხედი არის იგივე, ეს არის აუცილებლად შრომა და პატივისცემა როგორც საკუთარი თავის, ისე სხვა ადამიანების. მე ძალიან ბევრ ადამიანთან მიწოს ურთიერთობა ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე და მათი დიდი ნაწილი არის ძალიან წარმატებული ბიზნესში. და რო ვუყურებ, ხვდები რა, რაც უფრო მეტად ცემს ადამიანის ხვებს პატივს, მით უფრო მეტ წარმატებას აღწევს ის და მით უფრო მეტად შეუძლია რომ იყოს თქვა აი ინოვატორი და სიახლეების დამნერგავი ეს ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ სიტუაციაში დინამიკა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი რომ არაზუსტ არ მოდუნდე არ გაჩერდე და თვით ირონია იმიტომ რომ ზოგჯერ არის რომ რაღაცები არ გამოგდის ისე როგორც ჩაიფიქრე ან გამოგივიდა ისე მაგრამ ჯობდა არ გამოსულიყო მეც ქონია რამდენიმე ესეთი შემთხვევა და განსაკუთრებით როდესაც თქვა არც ისე კეთილმოსურნეების ხელში აღმოჩნდება ხან ჩასაფრებულები რო არის რაც ვაქ შემთხვევაში აა ეგ
ყველაზე მნიშვნელოვანი ცნება ქართველი. ხო, ეს საკითხი ალბათ ირონიით უნდა შეხედო და ვთქვა და არ უნდა დააბრალო სხვას რომ შენ წარუმატებლობა და არ უნდა დაიწყორო ვიღაცა შურს შენი უბრალოდ მოცემულობა ადამიანები ესეთები ვართ. არ არის მარტო ქართული, თქვენ ალბათ გინახავთ თუნდაც ელენ საქს ხოლმე შოუში ძალიან სახალისო ტვიტერის პოსტებს რო კითხულობენ. Ну ისეთ საოცრებს წერენ ადამიანები ერთმანეთზე. ჩვენ ამას აღვიქვამთ ძალიან ბუნებრივად და ამიტომ ნუ უნდა ჩაისუნთქო ღრმად, გაიღიმო და გააგრძელო შენი საქმე. ქთვენ დაგისვეს ხო სექსუალური უმცირესობები ახსენეთ და დარწმუნებული ხარ თუ ისინი უმცირესობებია რა სტატისტიკა ასე ვიცნობთ ასე ვიცნობთ ასე დავტოვოთ თუმცა ეს სხვა თემაა ისევ თეონას დაუბრუნდეთ და ალბათ რაღაცა მომენტი საჭირო დრო როდესაც მიხვდი რომ მე შემიძლია მე თვითონ მქონდეს საკუთარი საქმე დარწმუნებული ვარ ამ იდეის განხორციელებაზე შენ ძალიან ბევრი წლის განმავლობაში ფიქრობდი სამსახურის პარალელურად ალბათ აწყობდი გეგმებს გამოცდილებას იგროვებდი შენ თავში ხო? და მაგრამ მოვიდა დრო, როდესაც ერთ შენიერ დღეს მიხვდი, რომ აი დღეს დღეიდან უკვე შეიძლება ეს არისო ერთ შენიერი დღე, პირიქით შეიძლება. ერთი ბევრი არამშენიერი. ეს უბრალოდ ეს არის, ბევრი არამშენიერი დღის ერთი ისტორია. სამს ჩანს ხოლმე გარედან ძალიან მარტივად ყველაფერი ეს. თქვენ ალბათ ხდებით უფრო კარგად ვიდრე მე, იმიტომ რომ ძალიან მარტივია ამაზე საუბარი და თან ადამიანებს გვიყვარს რაღაც. რაღაც მომენტში მოგწოს ჩვენ თავზე ლაპარაკი, რომ წარმატებას მივახციეთ. ამ ერთი მშვენიერი დღის უკან იდგა ბევრი წინ გადადგმული და უკან დახეული ნაბიჯი, იმიტომ რომ სიტუაცია, იმიტომ რომ მე შემეშალა, იმიტომ რომ არ აღმოჩნდი იმ დროს საჭირო ადგილას და გავრისკე, ანუ ეს არისო რაღაც გადაწყვეტილება, რომელიც ეფ ფილმებში რო არის, რომ უცებ ფეერვერკი და და პირიქით უფრო გართულდა ჩემი ცხოვრება, ბევრად უფრო რთული აღმოჩნდა, მაგრამ რაღაც მომენტში ალბათ აი ზუსტად ის ერთი გარდამავალი წამი ძილის წინ, როდესაც შენ თავთან მარტო შეერჩები, მიუხედავად ბევრი სირთულისა და ბევრი გამოწვევისა, ხვდები რომ სწორი გადაწყვეტილება მიიღე. უბრალოდ შენ სხვანაირად არ შეგეძლო. ის კი არა რომ სწორი ან არასწორი. უბრალოდ ეს არის შენი ცხოვრების გზა, რომელსაც მიყევი და აქ მოგიყვანა. თქვა შეგეძლო რომ უკან დაგეხია, შეგეძლო წინ წასულიყავი, მაგრამ მე ხვდები რომ იმ სინანულს რო რაღაცის გაკეთება შემეძლო და არ გავაკეთე, ალბათ ცხოვრებაში ყველაფერი ჯობია. იცი რა არის, თავიდან როცა ვთქვა არ გაქვს სამსახური ზუსტად არ იცი რა უნდა გააკეთო, ალბათ უფრო მარტივია ხო გადაწყვეტილებების მიღება, მაგრამ მე ვთქვა გაქვს სტაბილურად წარმატებული ხარ შენ საქმეში, გაქვს სამსახური, გრძნობ რა ეს განცდა ყოველდღიურად რო გაქვს საქმე რომელიც გიყვარს არის, მაგრამ ამავდროულად ხო ვიღაცისთვის შეიძლება ეს საკმარისი იყოს ადამიანების ვთქვა შეიძლება უმრავლესობისთვისაც კი, მაგრამ არსებობენ ადამიანები რომლებსაც უბრალოდ არ შეუძლია ხო ერთ ადგილას სულ გითხრან რომ ყოველთვის აი ესე კარგად იქნები დღეს კარგად ხარ არ გაკმაყოფილებს და ალბათ ამისი არ უნდა შეგეშინდეს ხო რომ ეს არის ზრდის პროცესი როგორც ბავშ შეიძლება 2 წლის ასაკში რაღაც მოსთხოვა და 3 წლის ასაკში უფრო მეტი ასევე საკუთარ თავს იმიტომ რომ ჩვენ ზრდას უწყვეთ მაშინ როდესაც აღარ ვართ უკვე იმიტომ რომ ადამიანი ყოველთვის შეიძლება რომ გაიზარდოს და წინ წავიდეს ამ ზრდას ყოველთვის ტკივილი ახლავს ახლავს ხოლმე ბევრი წინააღმდეგობა ჩემ შემთხვევაში იყო რომ ცლია რა, რაღაცა იმ დღეს ხუმრობდი, რომ რაღაც ჩემ მეგობრებთან აღმოჩდი და მოკლედ ისევ და ისევ მოსაწყენად დავიწყე ჩემ საქმეზე ლაპარაკი და მივხვდი რომ აღარა ინტერესებდა და ერთ-ერთი თბილისური ჭორი გაურიე და უცებ ისევ ვიყავი საინტერესო და სასიამოვნო როდესაც უსმენ ადამიანს, რომელიც ლაპარაკის უკან ჯერ ეს გამართული და მშვენიერი საუბრის უკან დგას ისეთი მშვენიერი ქალბატონი, რომელიც წინაპირობა იმ წარმატების ალბათ ზუსტად ეს ისეთი ხაგერო გარეკნობაც ალბათ ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მთავარი თემშელოვანი იყო. თუმცა ამაზეც ყოველთვის უნდა ვიმუშაოთ, ხო? იმიტომ რომ როგორც სხვა რაღაცებს ვასწორებთ, იგივე ყველა მიმართულებით მოკლედ თუ ჩვენ საკუთარ თავზე ვიმუშაოთ, ნამდვილად მივაღწევთ იმ შედეგს, რომელიც გვსურს. და რაღაც დასწრებს საკითხებს თქვენ გან ოპტიმისტური და ძალიან საინტერესო შეხვედრისთვის. ერიკი, ძალიან დიდი მადლობა შენო ჩვენთან იყავით დღეს სტუმრად. სულ ცოტა რაღაც უნდა შევისვენოთ, დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ.